შეიძლება მესხური ჯიშების აღდგენა მოხდეს, განვითარდეს, ღვინის გზას შეუერთდეს რეგიონი, მათ შორის ჩემი მუნიციპალიტეტი სადგენის შეიქმნას, გაკეთდეს კარგი მესხური დარბაზი, სადეგუსტაციო მარანი გაკეთდეს და ეს ყველაფერი იქნება ტურისტებისთვის მომხიბვლელი და ვფიქრობ, რომ ეს ინტერ მუნიციპალური განვითარების კუთხით ძალიან კარგი პროექტი იქნება. შეიძლება მაგალითად გაკეთდეს უპატრონო და მაწანწალა ცხოველების თავშესაფრის გაკეთება, შეიძლება ეს არის ერთ-ერთი კარგი იდეა, რომელიც ჩვენს რეგიონში არ არსებობს. და მე გამოთხოვდი მზაობას რეგიონისში შემავალი ყველა მუნიციპალიტეტის მერთან, რომ მოგვეფიქრებინა დაგვეხვეწა კარგი პროექტი ამის შესახებ. ახლა მტკინეული თემაა ქუჩაში უპატრონო ცხოველების კუთხით, ეს ყველა მუნიციპალიტეტს აწუხებს. ჩვენ უკვე რეგიონში დავიწყეთ ამაზე საუბარი და ვფიქრობთ ახლო მომავალში სწორედაც მსგავსი ტიპის თავშესაფარი ცხოველებისათვის ჩვენ გვექნება უკვე მხარეში და რა თქმა უნდა შესაძლებელია მეზობელი რეგიონის მუნიციპალიტეტებიც ჩაერთონ ამ პროგრამაში. ტურისტული კუთხითაც შეიძლება რაღაც საკითხების გამომჯობესება, ჩვენი მხარე საკმაოდ ასე ვთქვათ მოწინავეა ერთ-ერთი საქართველოს ტურიზმის თვალსაზრისით და ამას ასაკწყის შეიძლება მუშაობა, რომ ტურიზმის გამომჯობესებისთვის რაღაც საერთო შეიქმნას. მუნიციპალური კავშირების განვითარებაში ჩვენ საკონსტიტუციო საბჭოების ფარგლებში შეიძლება ამაზე ვიმსჯელოთ, არის გარკვეული მოსაზრებები უკვე რომ ინტერმუნიციპალური კავშირები დამყარდეს, არ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, ეს იქნება თქვათ უპატრონო ძალთა თავშესაფარი იქნება თუ ისეთი პრობლემები, რომელიც რეგიონს ძალიანად აწუხებს და ყველა მუნიციპალიტეტი ჩაერთვება და ინტერმუნიციპალურ კავშირებს ამ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არის თქვათ მაწანწალა ძაღლებთან დაკავშირებით თქვენიც ძალიან დიდი პრობლემაა, მაგალითად იგივე ახალციხეში რომ მარტო მოუაროს ამ პრობლემას და თქვათ გვერდზე ასპინძან დადგენ არ მოუაროს, ახალციხეში ისევ დადგება ეს პრობლემა, ხო? ამიტომ აქ ერთობლივი ძალისხმევის გაწევა არის აუცილებელი, რომ ყველა ერთობლივად მოაგვაროს ეს პრობლემა. არის ბევრი რამ, რაც მუნიციპალიტეტს ერთმანეთთან დაკავშირებს. მაგალითად თქვენ ახალციხეში ვერ მოხვდებით თუ არ გამოივლით ბორჯომს, ხო? ბორჯომში ვერ მოხვდებით თუ არ გამოივლით თქვათ ცენტრალური გზის მიმართულებით ხაშურის მუნიციპალიტეტ. თავისუფლად შეუძლიათ ამ სამ მუნიციპალიტეტს ითანამშრომლოს, თუნდაც გარე რეკლამის ნაწილში და შემოიღოს ერთნაირი მომსახურების ტარიფი.